ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელი გაფართოვდა. ამ ეთერში დაანონსებული ამბავი ახლა უკვე მოქმედებაშია და თუ რამდენიმე წლის წინ ჰაერის ხარისხის შეფასება ქვეყანაში მხოლოდ 4 ქალაქში ხდებოდა, ამ დროისათვის გაზომვებს 8 ავტომატური სადგური და 1 მობილური სადგურის დახმარებით ატარებენ. გარდა სტაბილური ავტომატური სადგურებისა, ინდიკატორული გაზომვები საქართველოს 25 ქალაქში ტარდება, რომლის ნიმუშებიც ბრიტანეთის წამყვან ლაბორატორიაში იგზავნება და შედეგებსაც სწორედ ასე ითვლიან. მოკლედ იმ ფონზე მეგობრებო, რომ გარემოს დაბინძურებაზე, პრობლემებზე და ჰაერის მდგომარეობაზე არ ვიცი, უკიდეგანოდ ყველა მსჯელობს, ზოგჯერ ისიც ხდება ხოლმე, რომ ეს მსჯელობა ცხადი არგუმენტებსაც ცდება. ნუ ამას როგორ უნდა ავზდეთ, როცა ერთი ვებ-გვერდის არსებობის შესახებ უნდა მოგიყვეთ ძალიან ბევრი მიზეზის გამო. პირველი მიზეზი არის ის, რომ ამ თემაზე სოციმედიაში ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი და მიმდევარი საუბრობდა და მე ვიყავი ამაყი. ამაყი რატო ვიყავი? ამას გეტყვით და ეს კავშირშია მეორე მიზეზთან. ჩვენი დღევანდელი რესპონდენტი დაგვირდა, რომ ergovg აი ამ მისამართზე კონკრეტულ ქალაქებში ჰაერის დაბინძურების შესახებ ინფორმაციის მიღება ნებისმიერ მსურველს სულ მალე შეიძლება. ეს სულ მალე ჩვენი მიზეზით უფრო მეტად გაიწევა, მაგრამ ნინო თანდილაშვილი ჩვენთან ერთად არის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე საქმე-ინდილის სტუდიაშია და იგი წარადგენს პრეზენტაციას BMG-ის ეთერში საიმისოთ, რომ ვილაპარაკოთ უკვე ვებზე, რომელიც ფაქტიურად მინიმუმამდე კი არა, ეხლა არ თუ ვინმე პროვოკატორი არ შეხვდა, მოსპობს საერთოდ საუბრებს ჰაერის დაბინძურების რეალურ მაჩვენებლებთან დაკავშირებით. ნინო, დიდი მადლობა დილამშვიდობის. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გიგით მოწვევისთვის. კი, შესრულდა. მე ძალიან ზუსტად მახსოვს, რომ თქვენი ეთერის საშუალებით მოქალაქეებს ვუთხარით, რომ იქნებოდა ესეთი პორტალი, სადაც ისინი რეალურ დროში ნახავდნენ ინფორმაციას და ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ამ პორტალზე, დაახლოებით 2 თვიანი სამუშაო პროცესი გავწიეთ იმისათვის, რომ აი ესეთი ფორმით ყოფილიყო ჩამოყალიბებული ყველასთვის გასაგები, მარტივად აღქმადი ენით არის გაკეთებული ეს პორტალი, გრაფიკული, ასე ვთქვათ, გამოსახულებები არის. იმის საშუალება, რომელიც დავინახოთ და ახლა როგორ გამოიყურება და იმ დაკლიკებით, სადაც ეს ნიშნულები არის, რომელსაც ახლა ჩვენს პირდაპირ ეთერში ამ ვებ-გვერდზე ვახორციელებთ, რეალურად მარტივად დაინახავს ნებისმიერ მომხმარებელი კონკრეტულ ადგილას რა მონაცემები ფიქსირდება. თუმცა ერთი მთავარი კითხვა, პირველი კითხვა ამ შემთხვევაში გამხსნელი რაც ნინოსთან არის, რომ 2 თვის თავზე დასრულებული ვები და დატა, რომელიც ავტომატურად გადამუშავდება, რამდენ ხანში ერთხელ ახლდება ნინო ეს ინფორმაცია, ეს ყველაფერი როგორ არის ამ შემთხვევაში აქ წარმოიდგენილი? მოგახსენებთ, ანუ თქვენთ თო ხედავთ პორტალზე, რომ ჩვენ დატანილი გვაქვს, ანუ ავტომატური სადგურები, სწორად აღნიშნეთ თქვენ, ესეთი არის 8 და 1 მობილური სადგური, რომელსაც გადავაადგილებთ და მობილური სადგურის ლოკაციების დატანილი გვაქვს ხოლმე, სხვათა შორის და ვაპირებთ, რომ ანუ ყველა იმ ადგილას, სადაც ჩავალთ აბსოლუტურად მონაცემები აისახოს საიტზე და გვაქვს ინდიკატორული გაზომვები. ანუ მობილური სადგურიდან მოსული მონაცემები 1 საათის შუალედით ხდება განთავსება, ანუ მოდის მონაცემი და 1 საათში ახლდება საიტზე და შესაბამისად რეალურ დროში ნახულობს მომხმარებელი რა არის დაბინძურების წყარო და სად როგორი მდგომარეობა გვაქვს და გვაქვს ინდიკატორული გაზომვები. იცით რომ ჩვენ 25 ქალაქში ვატარებთ ინდიკატორულ გაზომვებს, ეს არის ჩვეულებრივად სინჯარების განთავსება ხდება კონკრეტულ ლოკაციებზე, ხდება ნიმუშების აღება დაახლოებით 2 კვირიანი პერიოდის განმავლობაში, წლის განმავლობაში ჩვენ 4-ჯერ 5-ჯერ ვატარებთ ესეთი ტიპის გაზომვებს, იგზავნება ბრიტანულ ლაბორატორიაში და შედეგები იცით რომ უკვე განთავსებული არის საიტზე. ანუ როგორც კი ჩვენ ინდიკატორული გაზომვის შედეგები გვაქვს, ცხადია რომ ის ახლდება შესაბამისად და მოსახლეობას აქვს მათ შორის საშუალება რომ ინდიკატორული გაზომვების შედეგად უფრო მეტი ლოკაციიდან მიიღოს ჰაერის ხარისხის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია, ვიდრე მობილური ავტომატური სადგურებიდან. ერთ სიახლესაც გაგაცნობთ, მე თქვენ დაგკვირდით, რომ ჩვენ მონიტორინგის ქსელს გავაფართოვებდით და ამაზე ძალიან აქტიურად ვმუშაობთ. დღეს გავხსნით რუსთავის ავტომატურ მობილურ სადგურს, ისიც რომ რუსთავში ჩვენ მქონდა არაავტომატური მოძველებული სადგური და ესეც ერთ-ერთი ის ქალაქია, სადაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ინფორმაცია ჰაერის მდგომარეობის შესახებ. იქაც გაიხსნება დღეს ავტომატური მობილური სადგური და ამას მიმდინარე წლის განმავლობაში დაახლოებით კიდევ 5 ლოკაცია დაემატება საქართველოს
მასშტაბით, რათა უფრო სრულყოფილი სურათი შეუქმნათ ჩვენს მოქალაქეებს და აი ეს თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ აი ეს მითები, ინფორმაციები, დეზინფორმაციები, რომ ჰაერის ხარისხი ყველაზე დაბინძურებულია საქართველოში, ვფიქრობ, რომ აი ამ სწორი ინფორმაციის მიწოდებით მოსახლეობა თვითონ გააკეთებს ანალიზს და მათ ექნებათ საშუალება, რომ ეს დააფიქსირონ სად არის რეალური პრობლემა და რა არის რეალური პრობლემა. ის რა არის რეალური პრობლემა ამასთან დაკავშირებით? ვებ-გვერდზე რამდენიმე ნივთიერებასთან დაკავშირებით გვაქვს ინფორმაცია. რამდენად სრულყოფილ სურათს გვაჩვენებს ჯამში ეს ინფორმაციები ჰაერის დაბინძურების ხარისხთან დაკავშირებით. მე ალქიმიურ შემადგენლობასთან ვერანაირად პროფესიულ თვალსაზრისით ვერ გამოვდგები მთავარ განსაზღვრავად, მაგრამ თქვენგან მაინტერესებს, რამდენად არის საკმარისი ყველა ის მონაცემი, რომელიც ვებ-გვერდის განახლებულ მონაცემებს გვაძლევს, რომ ვიცოდეთ ზუსტად რამდენად დაბინძურებული ჰაერია. ესე იგი, პირველ რიგში იცით, რომ ორი ძირითადი დამაბინძურებელი ყავს პრინციპში, ეს არის ტვრის მყარი ნაწილაკები და აზოტის ორჟანგი, აზოტის დიოქსიდი, რომელიც არასრული ტვრის პროცესის შედეგად გამოიყოფა, ავტომობილების გახშირებული მოძრაობის იმ ადგილებში, სადაც საცობებია, ხოლო მტვერი იცით, რომ ეს არის ბუნებრივი მეტეოროლოგიური პროცესების საფუძველზე, თქვათ მაგალითად თუ უდაბნოს ქარების გავრცელების შედეგად ხდება მტვრის ნაწილაკების გავრცელება და საქართველოს არის იმ არეალში, სადაც ესეთი პრობლემა ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე და ასევე იცით, რომ ეს არის მშენებლობები. შესაბამისად, ეს ყველაფერი ძალიან მარტივ ენაზე ახსნილი არის ჩვენ საიტზე. ის მონაცემები, რაც დატანილია, მე ვთქვი, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიცოდეთ, თქვათ კონკრეტული ლოკაციებიდან ინფორმაცია, მაგრამ ქსელი არის აუცილებლად გასაფართოვებელი. ამიტომ ვთქვი, რომ მუშაობთ ჩვენ ამ კუთხით, რომ უფრო ზუსტი და უფრო მეტი ლოკაციიდან იყოს ინფორმაცია და მონაცემები არის აბსოლუტურად ზუსტი. ყველა ის სადგური, რომელიც ჩვენ განთავსებული გვაქვს, არის სრულიად თანამედროვე, პასუხობს ყველა იმ ევროპულ სტანდარტულ მოთხოვნას, რაც ევროკავშირის ქვეყნებში არის და ის ინდიკატორული გაზომვები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, არის აბსოლუტურად თანამედროვე მეთოდი, რომლის საშუალებითაც ხდება ინფორმაციის დამუშავება ბრიტანულ ლაბორატორიაში, საქართველოს ფარგლებს გარეთ. იქ ამოწმებენ შესაბამისი სპეციალისტები, მოდის ანალიზის შედეგები და ეს განთავსდება ატმოსფერული ჰაერის პორტალზე. ეს არის ფაქტობრივად საკმაოდ მაღალი ხარისხის მონაცემები იმ ლოკაციებზე, სადაც გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ხარისხობრივი თვალსაზრისით მნიშვნელოვანია და რაოდენობრივი თვალსაზრისით, რომ ჩვენ გავზარდოთ დაკვირვების არეალი და აი დღეს ჩაირთვება რუსთავი და შემდგომ დაემატება 5 წლის ბოლომდე. როდის შეგვეძლება ეს სადგურები არ არის ფლატი ხაური ბოლო ორ თვეში გახსნილი და რამდენიმე ეტაპად ხდებოდა მათი განთავსება. როდის შეგვეძლება რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ან თუ უკვე გვაქვს შესაძლებლობა რომ გარკვეულ ტენდენციაზე ვისაუბროთ, რამდენად სწრაფია გაუარესების ან გაუმჯობესების მაჩვენებლები. ესე იგი, ნამდვილად სწორი არის 2012 წელს არც ერთი ავტომატური სადგური არ ქონდა ჩვენ ქვეყანაში და 2019 წელს მე ძალიან მიხარია რომ ესეთი სადგურია, 8 ავტომატური სადგური არის, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია და ერთი მობილური სადგური, რომლის საშუალებითაც მათ შორის აი თქვენი ასე ვთქვათ, შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე შეგვიძლია გავზომოთ ჰაერის მდგომარეობა და რაც შეეხება კითხვას, რომ ეს როგორია ტენდენცია, ხო, პრინციპში დედაქალაქში ყოველთვის ვამბობთ, რომ ყველაზე მეტი დაბინძურებული ლოკაცია გვაქვს, ბათუმში არის ხოლმე გარკვეული პერიოდები, როდესაც თქვათ მტვრის მყარი ნაწილაკების გავრცელებას აქვს ადგილი და რამოდენიმე ლოკაციაზე არის თქვათ იგივე აზოტის დიოქსიდი, რომელიც ასევე მომენტებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების გადაადგილების შედეგად ხდება. დედაქალაქშიც პრინციპში ვიტყოდი, რომ ცენტრალურ უბნებზე, თქვათ ინდიკატორული გაზომვის შედეგები აჩვენებს, რომ ცენტრალურ უბნებზე არის უფრო ძირეული პრობლემა, თორემ თქვათ არის ადგილები, სადაც ნაკლებია დაბინძურება და აი ნახავთ რუკაზეც რომ ნახოთ, თქვათ არის ადგილები, რომელიც მწვანეთ არის მონიშნული და გასახარია ნამდვილად, რომ თქვათ დედაქალაქშიც გვაქვს ისეთი ადგილმდებარეობები, სადაც ასეთი მასშტაბური არ არის, სადაც დღის დაფიქრებად როგორ შეიძლება ჩვენი წვლილი თითოეულმა მოქალაქემ შეიტანოს გაუმჯობესების მიმართ. რუკაზეც ჩანს, რომ თქვათ რაღაცა გარკვეულ ლოკაციებზე, სადაც ყვითლად არის ინდიკატორული გაზომვების შედეგად, რაც უჩვენებს, რომ თქვათ საშუალო არის მაჩვენებელი. ამ შემთხვევაში იცით, რომ ინდიკატორული გაზომვების დროს ჩვენ ძირითადად აზოტის დიოქსიდის
მონაცემები გვაინტერესებს ყველაზე მეტად, ხოლო რაც შეეხება თქვათ იგივე ავტომატურ სადგურებს, დღის დატვირთულ ასე ვთქვათ საათებში ძირითადად PM ანუ მყარი ნაწილაკების და აზოტის ოქსიდების გადაჭარბება გვაქვს. ხოლო ღამის საათებში აი რომ ნახოთ ტენდენცია თქვენ თვითონ თქვათ დაკვირვების შედეგად, ნახავთ რომ მნიშვნელოვნად იკლებს ეს მონაცემები. ანუ გამოდის რომ პრინციპში ის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დამაბინძურებელი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ავტოტრანსპორტი არის ძირითადი გამომწვევი მიზეზი აი ამ პრობლემების, რომელსაც პრინციპში იცით რომ გვაქვს გეგმა ადეკვატური და იცით რომ ტექნიკური ინსპექტირებაც მიმდინარეობს, გამკაცრდა მოგეხსენებათ რეგულაციები ტექნიკური ინსპექტირების მიმართულებით და ეს არის AirGov-G, ანუ იწერება ძალიან ბევრი ნინოსთან საუბრის პარალელურად, რომ რა ვებ-გვერდზეა საუბარი, ვინც არ იცით, სულ რამდენიმე წუთში, როცა მინისტრის მოადგილესთან დავასრულებთ საუბარს, ცხადია ამ ინტერვიუს ვიდეო ვერსიასაც და ნინო თანდილაშვილთანაც საუბრის ტექსტურ ვერსიასაც თქვენ BMG-ზე ნახავთ, თუმცა AirGov-G შეგიძლიათ ეხლავე ესტუმროთ და ნახოთ, მართლა ძალიან მარტივად სანავიგაციოა, აღსაქმელი და უამრავ ინფორმაციას მოგცემთ. ბოლო კითხვა, რომელიც ნინოსთან მინდა საუბარი ამით დავამთავრო, ეს ეხება ევროპის გარემოს დაცვის სააგენტოსთან მიმდინარე მოლაპარაკებებს და ცხადია, რამდენად იქნება სინქრონში მთელი ის დატა, მონაცემები, რომელსაც ქართულმა სპეციალისტებმა თავი უკვე მოუყარეთ ჩვენ სინამდვილეში და რამდენად ეს დასინქრონდება ევროპულ სააგენტოსთან. კი, ნამდვილად დასინქრონდება. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ მივიღეთ წერილი მათგან თანხმობის თაობაზე. ჩვენ ვიქნებით პირველი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებიდან, რომელიც მონაცემებს ევროკავშირის, ევროპის სააგენტოს ვებ-გვერდზე განათავსებს. მათ აქვთ ცალკე პორტალი ევროკავშირის ქვეყნებისთვის, სადაც საქართველოს მონაცემები დაიტანება. მათი მხრიდან შეფასდა ეს როგორც ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი გარემოს დაცვის სფეროში გამჭირვალობის უზრუნველყოფისთვის და მოქალაქეებისთვის დროული და ადეკვატური ინფორმაციის მიწოდების კუთხით. დაახლოებით ალბათ მე ვიტყოდი რომ ერთთვიანი თვენახევრიანი პერიოდი დაგვჭირდება რომ ყველა ეს ინფორმაცია ტექნიკურად ჩვენ დავიტანოთ ევროპის გარემოს სააგენტოს საიტზე, სადაც საქართველო გამოჩნდება რუკაზე და მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ ეს ნამდვილად მოვახერხეთ და ეს არ იქნება მხოლოდ ჰაერი, ეს იქნება სხვა მონაცემების და სხვა ინფორმაციების გარემოს დაცვის კუთხით და ერთსაც დავამატებდი რომ გასულ კვირას ჩვენ მქონდა ჟენევაში შეხვედრები გარემოს ევროპის სააგენტოს აღმასრულებელ დირექტორთან და მისი მხრიდან გამოითქვა ძალიან აბსოლუტური მზადყოფნა იმისათვის, რომ საქართველოს დაეხმაროს არა მხოლოდ მონიტორინგის სისტემის გაუმჯობესების კუთხით ევროპის სააგენტო, არამედ ჩვენ დავგეგმოთ რიგი ახალი ღონისძიებები თანამშრომლობის და მე ძალიან მიხარია, რომ აი ეს დაახლოების პროცესი ევროპასთან, მათ შორის ჩვენ შეგვაქვს ესე ვთქვათ, მცირედი წვლილი ამ კუთხით ჩვენი პორტალის და პოლიტიკის. ჩვენი წარმატებაც არის ნინო, დიდი მადლობა ნინო თანდილაშვილს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს. უკვე კარგი ხანია headline-ზე და ტიტრზე ხედავთ air.gov-ს. შესაბამისად შედით და კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ. მადლობა ნინოს.